ჩვენ რა პარტია რომელიც ბოიკოტს ვაცხადებთ ადგილობრივი არჩევნებისთვის ჩავნიშნეთ ეს აქცია ზუსტად იმიტომ რომ საფრთხე არის რეალური თქვენ იცით რომ არსებობს გარკვეული პროცედურები ჯერ 6 თვით შეწყდება უვიზო რეჟიმის შემდეგ კი სამუდამოდ და ასეთი შემთხვევა სულ ერთი არსებობს ევროკავშირის ისტორიაში როდესაც ვანუატუს შეუწყდა ესე კანდიდატ ქვეყნისთვის ჯერ ესეთი პრეცედენტი არ ყოფილა და შესაბამისად ამ მხრივ ცუდი გაგებით უნიკალური სიტუაცია შეიქმნება. უვიზო რეჟიმი ბუნებრივია რომ ეს არ არის მხოლოდ ტურისტული ვიზიტები, ეს არის ასევე ბევრი ადამიანი, რაც ყველაზე მტკივნეულია, ვინც თქვათ კიბოს ან სხვა დაავადებებს ვერ მკურნალობდა აქ, მიდიოდნენ ევროპაში. ხო, ანუ უვიზო მიმოსვლას როგორც თავისთავად ეტაპს ევროკავშირის სივრცესთან დაახლოების და დასავლურ ცივილიზაციასთან დაახლოების თავი რო დავანებოთ, მხოლოდ პრაქტიკული თვალსაზრისით უვიზო მიმოსვლის შეჩერება საქართველოს მოქალაქეებისთვის იქნება ძალიან ბევრი მაგალითად მძიმე დაავადებული პაციენტისთვის სიკვდილის ტოლფასი, ძალიან ბევრი სიღარიბეში მყოფი ადამიანისთვის დაუღწეველი სიღარიბე, ძალიან ბევრი სტუდენტისთვის, რომლის საშუალო ხელფასიც ამ ქვეყანაში არავითარ ხარჯებს არ ყოფნის, იქნება დაუღწეველი სიღარიბე. შესაბამისად და ცხადია თავისთავად ევროპულ კულტურასთან პირისპირ შეხვედრა ჩვენი ახალგაზრდებისთვის შესაძლებლობა რომ მიქაური სოციალური წესრიგი ნახონ, პოლიტიკური წესრიგი ნახონ და შემდგომ ჩვენი ქვეყანაც იმგვარად მოვაწყოთ. არის საშინელების ტოლფასი. შესაბამისად ქართული ხალხი კარგავს ისტორიულ შესაძლებლობას. დავკარგავთ ყველაფერს იმას, ვისთვისაც ამ წლების განმავლობაში ვიბრძოდით. ამაში ჩადებულია ბევრი სისხლი, შრომა, ადამიანების თავისუფლება და სიცოცხლე, რომ ჩვენ მიგვეღწია ევროპასთან იმ ურთიერთობას, რასაც ვიზა ლიბერალიზაცია ქვია და შემდეგ ევროკავშირის წევრო სახელმწიფო გამხდარიყავი. და ამ რუსმა ოლიგარქმა, ამ რუსმა კაცმა გადაწყვიტა რომ ის სიკეთეები და სარგებელი, რასაც თითოეული საქართველოს მოქალაქე იღებს, მათ შორის ქართული ოცნების ამომრჩეველი, ყველა ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს, დაგვაკარგინოს, იმიტომ რომ მას უნდა რომ ეს ქვეყანა იყოს რუსეთის ღარიბი მეზობელი და ვერ იქნება ეს.